თუ წონას ვერ იმატებ, ვარჯიში გეინერების დალევა და მეტის ჭამა უკვე ცადე, მაგრამ როგორღაც მაინც გამხდარი ხარ, ეს ვიდეო შენთვისაა. მეც იგივე გზა გავიარე და უამრავი შეცდომის დაშვების შემდეგ საბოლოოდ გავარკვიე, ზუსტად რა არის საჭირო კუნთის მოსამატებლად და შესანარჩუნებლად. წლების განმავლობაში სხვებსაც დავეხმარე იგივე გაეკეთებინათ და ამავდროულად მთლიანი პროცესი დავიყვანე 5 მარტივად გასაგებ ნაბიჯამდე. თუ გინდა გაიგო როგორ შეგიძლია გააკეთო იგივე შენც, მაშინ ბოლომდე უყურე ვიდეოს. ყველა მიცის, რომ წონის მოსამატებლად საჭიროა მეტის ჭამა, მაგრამ ეს ზედმეტად ზოგადი მიზანია წარმატების მისაღწევად. თუ გინდა რომ წონა მართლა მოიმატო, მაშინ პირველ რიგში უნდა იცოდე, რამდენს ჭამახლა, იმისთვის რომ იცოდე, რამდენზე მეტის ჭამაა საჭირო. დათვლის და გაზომვის გარეშე ან მიაღწევ შედეგს ან ვერა. თუ როგორღაც აღმოჩნდა, რომ ყველაფერს შემთხვევით სწორად აკეთებ, კარგი გენეტიკა გაქვს და კუნთს მარტივად იმატებ, მაშინ გაგიმართლა. მაგრამ რახან ამ ვიდეოს უყურებ, დიდი ალბათობით ასე არაა. ბევრისთვის რეალობა ასე გამოიყურება. დაიწყებ ვარჯიშს, გადის რამოდენიმე კვირა, ვერ ხვდები რატომ ვერ ხედავ შედეგს და ნებდები. ამიტომ თუ არ გინდა ასე დაგემართოს, დაიწყე ყველაფრის ზუსტად დათვლა. როგორ უნდა გაიგო რამდენს ჭამ. აიღე საჭმლის სასწორი და აწონე ყველაფერი, რასაც დღის განმავლობაში შეჭამდა დალევა. შემდეგ შეიყვანე ეს ინფორმაცია რომელიმე კალორიების მთლელ აპლიკაციაში, მაგალითად MyFitnessPal-ში და ის დაგიწერს დღის განმავლობაში დაახლოებით რამდენი კალორიას იღებ. ეს გააქრობს ყველანაირ მისტიკას წონის მომატების გარშემო. თუ ყველაფერი სწორად გააკეთე, მაშინ უკვე გეცოდინება რამდენზე მეტის ჭამაა საჭირო წონის მოსამატებლად. და ამავდროულად ისწავლე კალორიების დათვლაც. ახლა დროა გადავიდეთ წონის მომატებაზე. დიდი ალბათობით წონის მომატებას გეგმავ კუნთის მომატებით და არა გასუქებით. ზედმეტად ბევრი კალორიის მომატება თავიდანვე შეიძლება კარგად ჟღერდეს. ლოგიკურად, რაც უფრო მეტს შეჭამ, მით უფრო სწრაფად მოიმატებ წონას. მაგრამ მომატებული წონა იქნება ცხიმის ხარჯზე. ამიტომ თუ არ გინდა ერთი უკიდურესობიდან მეორეში გადახვიდე, მაშინ კალორიების რაოდენობა უნდა გაზარდო ნელა. დასაწყისისთვის დაახლოებით 500 კალორიით. ანუ თუ შენი წონის შესანარჩუნებლად საჭიროა 2000, მაშინ დღის განმავლობაში უნდა მიიღო 2500 კალორია. 500 კალორიის პრეფიციტი, ანუ 500 კალორიით მეტი ენერგიის მიღება გამოიწვევს დაახლოებით 9 კილო წონის მომატებას კვირაში. ანუ 3 თვე თუ არ გაჩერდები და ყველაფერს სწორად გააკეთებ, შეძლებ დაახლოებით 6 კილო წონის მომატებას, საიდანაც უმეტესობა კუნთი იქნება. რა უნდა ქნა თუ გაზრდილი კალორიების მიუხედავად მაინც ვერ იმატებ წონას. 2 კვირა დაიცადე და კიდევ 500-ით გაზარდე. თუ ამანაც არ იმოქმედა და ჯანმრთელი ადამიანი ხარ, 2 რაღაც შეიძლება ხდებოდეს. პირველი, შეიძლება არასწორად ითვლი კალორიებს, ან მეორე, იმდენად გაიზარდა შენი ენერგიის დანახარჯი, რომ მომატებულ 1000 კალორიას ბოლომდე ხარჯავ. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში 1000 კალორიის მომატების შემდეგ წონა უნდა იზრდებოდეს. ანუ ასე თუ არ ხდება, გადაამოწმე რამდენად სწორად ითვლი კალორიებს. თუ გაიჭედე და დახმარება გჭირდება, ან უბრალოდ გეზარება შენით წვალება და გირჩევნია გამოცდილი ადამიანისგან მიიღო გამზადებული ვარჯიშის და კვების პროგრამა, მაშინ გადადი ჩემს Instagram-ზე და მომწერე სიტყვა პროგრესი. პირველ 10 ადამიანს ექნება 50%-იანი ფასდაკლება. კალორიების გაზრდა ყველა ვარიანტში მოგამატებინებს წონას, მაგრამ იმასაც აქვს მნიშვნელობა, რას შეჭამ. კუნთი შედგება ცილისგან. ამიტომ თუ კუნთის მომატება გინდა და არა ცხიმის, საკმარისი ცილაც უნდა მიიღო. ანუ კალორიებთან ერთად უნდა დავითვალოთ ცილის შემადგენლობაც. იგივე აპლიკაციები, რომლებსაც ვიყენებთ კალორიების დასათვლად, მაგალითად MyFitnessPal-ი, ასევე ითვლიან საჭმლის შემადგენლობასაც. ანუ რომ ჩაწერთ მაგალითად 100 გრამი ქათმის ფილე, იქ დაგიწერთ რამდენი კალორია, ცილა, ცხიმი და ნახშირწყალი შედის ამ საკვებში. კუნთის მომატებისთვის საჭირო ცილის რაოდენობა ზუსტად ჯერ არ არის დადგენილი. ეფექტური ზონაა დაახლოებით 1,6-დან 2,2 გრამამდე 1 კილოგრამ სხეულის წონაზე. მაგრამ მე ყოველი შემთხვევისთვის მაინც გირჩევთ 2,2 გრამს 1 კილოგრამ სხეულის წონაზე. ანუ თუ ხარ 60 კილო, გამრავლებ 60-ს 2,2-ზე და მიიღებ შენს დღიურ ცილის ნორმას 132-ს. რა საჭმელშია დიდი რაოდენობით ცილა? ქათმის მკერდი, ძროხის ხორცი, ხაჭო, კვერცხი, თინუსი, ორაგული, ოსპი, ლობიო. რაც შეეხება დანამატებს. სულ არის 2 დანამატი ჩემი აზრით, რაც მართლა გამოგაგებათ კუნთის მომატებაში. პირველი არის პროტეინი და მეორე არის კრეატინი. პროტეინი გამოსადეგია მხოლოდ იმიტომ, რომ არის მარტივად მისაღები ცილა. ანუ თუ საჭმლის გაკეთებას ვერ ასწრებ, ან უბრალოდ დილით ჭამა არ გიყვარს, შეიძლება პროტეინი დალიო და ასე შეივსო ცილის ნორმა. კრეატინი ცოტა კუნთს მოგიმატებს, ცოტა ძალას. კუნთს გაზრდის შეკავებული წყლის ხარჯზე,
მაგრამ არ გეგონოთ, რომ ეს წყალი კავდება კანქვეშ, ანუ გაბერილი შეხედულება არ გექნება. ვიტამინების და მინერალების დალევა შეგიძლია საჭიროების მიხედვით. ანუ თუ ანალიზს გაიკეთებ და დანაკლისი გექნება. ეს არის და ეს. დანამატების მნიშვნელობას ძალიან აბუქებენ ხოლმე დანამატების კომპანიები. და უმეტესობა ან საერთოდ არ აკეთებს იმას, რასაც იძახის რომ აკეთებს, ან იმდენად პატარა ეფექტი აქვს, რომ ფულის დახარჯვა მათზე არ ღირს. კუნთის მოსამატებლად ვარჯიში აუცილებელია. ეს ახალი ამბავი არავისთვისაა, მაგრამ ვარჯიშსაც გააჩნია. კუნთის მოსამატებლად საჭიროა წინააღმდეგობაზე ვარჯიში. წინააღმდეგობაზე ვარჯიში ითვლება სხეულის წონით, რეზინებით და დარბაზში თავისუფალი წონებით და ტრენაჟერებით ვარჯიშიც. ყველაზე ეფექტური იქნება დარბაზში თავისუფალი წონებით საბაზისო მოძრაობების გაკეთება. მაგალითად, დედლიფტი, ჩაჯდომა და წოლჭიმი. სულ ეს სამი მოძრაობა რომ გააკეთო კვირაში 2-ჯერ ან 3-ჯერ, დასაწყისისთვის სრულიად საკმარისი იქნება. მაგრამ თუ წონის მომატება ნამდვილად გინდა, დარბაზში ყველა მისვლაზე მართლა უნდა ივარჯიშო. უნდა გახსოვდეს, რომ დარბაზში ხარ სავარჯიშოდ და არა სალაპარაკოდ, გასართობად ან უბრალოდ მოძრაობების გასაკეთებლად. ადამიანების უმეტესობა დარბაზში ლაპარაკს და ტელეფონზე სკროლას უფრო მეტ დროს უთმობს, ვიდრე ვარჯიშს. ამიტომ არ აქვს ადამიანების უმეტესობას ისეთი სხეული, როგორიც უნდათ. როგორც მიღებულ საჭმელს დაითვლი, იგივენაირად უნდა დაითვალა ვარჯიშზე გაკეთებული წონების, მისვლების და გამეორებების რაოდენობაც. ყოველ ვარჯიშზე დაითვალე რას, რამდენს და რა წონით აკეთებ და შემდეგ ვარჯიშზე ეცადე გააუმჯობესო. შეგიძლია გაზარდო მისვლების, გამეორებების ან წონის რაოდენობა. ანუ მაგალითად, თუ პირველ ვარჯიშზე გააკეთე წოლჭიმი 40 კილოთი, 3 მისვლა და 10 გამეორება, შემდეგ ვარჯიშზე გააკეთე 11 და ასე შემდეგ. დაიძინე 11-ზე ან 12-ზე მაინც. ვარჯიში და კვება უშედეგო იქნება, თუ არ მიეცი ორგანიზმს აღდგენის საშუალება. კუნთი იზრდება დასვენებისას და არა ვარჯიშისას. ამიტომ კუნთის ზომის გასაზრდელად წილი აუცილებელია. წილის დროს ხდება ზრდის ჰორმონის გამოყოფა, რაც ასტიმულირებს კუნთის ზრდას, შენარჩუნებას და ცხიმის წვას. ნაკლები ძილი ნიშნავს ნაკლებ ზრდის ჰორმონს. არასაკმარისი ძილი აფერხებს ტესტოსტერონის გამოყოფას, რაც ნიშნავს ნაკლებ კუნთს და ნაკლებ ენერგიას ვარჯიშებისთვის. ზრდის კორტიზოლის დონეს, რაც იწვევს კუნთის დაშლას და ცხიმის მომატებას. წილის დროს ხდება ცენტრალური ნერვული სისტემის აღდგენა, რაც მნიშვნელოვანია თუ მძიმე წონებით ვარჯიშობ. ქრონიკული დაღლილობა ნიშნავს ნაკლებ კოორდინაციას და ძალას, ანუ მეტ ტრავმის რისკს. ძილის ნაკლებობა ამცირებს დოფამინს და კოგნიტურ ფუნქციას, რაც ნიშნავს ნაკლებ мотивაციას და დისციპლინას. ანუ ძილს პირდაპირ კავშირი აქვს შენს უნართან, რომ გააკეთო ის, რაც საჭიროა მიზნის მისაღწევად. ანუ ერთი სიტყვით, ნაკლები ძილი უდრის მეტ ცხიმს, ნაკლებ კუნთს, უარეს ვარჯიშებს და მეტ ტრავმის რისკს. რამდენი ძილია საჭირო? დაახლოებით 7-დან 9 საათამდე, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია რომელ საათზე დაიძინე. 11-დან 8-მდე და 2-დან 11-მდე ძილი ერთი და იგივე არ არის. ბევრისთვის ვარჯიში და დიეტის დაცვა უფრო მარტივი იქნება, ვიდრე ძილის გამოსწორება. თუ დღის განმავლობაში დაკავებული ხარ და თავისუფალი დრო მხოლოდ საღამოს ან ღამე გიჩნდება, რა თქმა უნდა გირჩევნია ეს დრო გამოიყენო და არ დაიძინო. მაგრამ სხვა გზა არ არის. თუ შედეგი მართლა გინდა, ძილი აუცილებელია. ეს ყველაფერი მარტივი სალაპარაკო, მაგრამ რთული გასაკეთებელია. მაგრამ რთული რომ არ იყოს ისეთი ტანი, როგორც შენ გინდა, განსაკუთრებული აღარ იქნებოდა. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ გინდა მეტი ვიდეო წონის მომატებაზე, მაშინ დაალაიქე და გამოიწერე არხი.